მას შემდეგ, რაც თვითდასაქმებულებისთვის ინფორმაციული ვიდეოების სერია დასრულდა, ახლა უკვე კომპანიის მფლობელებისთვის ვიწყებთ საინტერესო თემებზე საუბარს. როგორც უკვე იცით, ჩვენი გუნდი ბევრ კომპანიას უწევს დიდ ბრიტანეთში საბუღალტრო მომსახურეობას, ამიტომ გვინდა თქვენ ზუსტი ინფორმაცია გქონდეთ ამის შესახებ. დღეს ვისაუბრებთ, რატომ და როგორ უნდა გახსნათ limited კომპანია და რა არის ამისთვის საჭირო. Limited კომპანია იცავს თქვენს პირად ფინანსებს და ზრდის თქვენი კომპანიის სანდოობას. თუ როგორ, ეს უკვე გვიდეს წინა ვიდეოებში. კომპანიის გასახსნელად დაგვჭირდება კომპანიის სახელი, დირექტორის მონაცემები, საბანკო ანგარიში და საბაზისო ინფორმაციები, ასევე რეგისტრირებული მისამართიც. KTR-ში ჩვენ ვარეგისტრირებთ თქვენს კომპანიას Companies House-ზე, გირჩევთ სწორ სტრუქტურას, გიმზადებთ ყველა დოკუმენტს და საჭიროების შემთხვევაში გიწვევთ საბუღალტრო მომსახურებას. თუ დიდი ხანია გსურთ კომპანიის გახსნა და მზად ხართ პირველი ნაბიჯების გადადგმისთვის, მოგვწერეთ და თქვენი limited კომპანია ამუშავდება. ამ თანამშრომლობით შეგიძლიათ მოიხსნათ დედლაინებზე ნერვიულობა, რადგან თქვენს ნაცვლად ჩვენ ვინერვიულებთ, რომ ყველაფერი სწორად და თავის დროზე შესრულდეს.